მეიდან ბაზრის დაარსების იდეა დაკავშირებულია პირდაპირ ამ ძველი თბილისის ადგილმდებარეობასთან, გამომდინარე იქიდან, რომ მეოთხე, მეხუთე საუკუნეებიდან მოყოლებული ამ ადგილას თავს იყრიდა ძალიან ბევრი და ძალიან მრავალი წარმომავლობის საქმიანი ადამიანი. პირველი, რო შემოვბრძანდებით ამ დარბაზში, არის ღვინის უფასო დეგუსტაცია, ანუ ნებისმიერ ადამიანს საშუალება ეძლევა ჩამოვიდეს, დააგემოვნოს ქართული ღვინო, გასინჯოს ქართული ჩურჩხელა. ჩვენი ძირითადი დანიშნულება რა არის, რომ ერთ სივრცეში მოგვექცია ყველაფერი ქართული. მე მაგალითად ჩემ სტუმარს სიამოვნებით ჩამოვიყვან, გავასეირნებ, რომ ერთდროულად მოახერხოს აი ამდენი ლამაზი ნაკეთობის და ნამუშევრის ნახვა. აქ მოსული ტურისტი უკვე თავისი, ანუ ადვილად შეძლებს, რომ დაგეგმოს მთელი დღე, მოინახულოს თბილისი და ანუ აქედან დაიწყოს მისი გეზი თბილისის დასათვალიერებლად. ქართველი ტურისტისთვისაც რა თქმა უნდა საინტერესოა, როდესაც ერთად ნახულობს ყველაფერს, მაგრამ განსაკუთრებულად მცირე მეწარმეებისთვის არის კარგი ადგილი, იმიტომ რომ მეწარმეები მუშაობენ სხვადასხვა პროდუქციაზე და ერთ სივრცეში მოახდენენ თავიანთი პროდუქციის რეალიზებას.